28 მარტს მიანმარში 7.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. ჩამოინგრა სკაივილას საცხოვრებელი კორპუსიც. უკვე მესამე დღეა, რაც ადგილზე სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს, რომელშიც ჩართული არიან როგორც ბირმელი, ისე საერთაშორისო მაშველები. აქ არიან ჩინეთისა და რუსეთის სამაშველო ჯგუფებიც, რომლებიც მძიმე ტექნიკით ცდილობენ ნანგრევებში მოყოლილთა გამოყვანას. მიწისძვრის შედეგად 1600-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ათასობით კი კვლავ დაკარგულად ითვლება. დანგრეულია ასობით შენობა, დაზიანდა ინფრასტრუქტურა, მათ შორის ქალაქის აეროპორტიც. ჩინეთმა მიანმარში 135 მაშველი და სპეციალისტი გაგზავნა და დაახლოებით 13.8 მილიონი დოლარის ჰუმანიტარული დახმარება შესთავაზა. რუსეთმა კი 120 მაშველი და სამედიცინო ჯგუფი გაგზავნა იანგონში. სამაშველო ოპერაციები გართულებულია, მიწისძვრის გამო დაზიანებულია გზები და ხიდები. კომუნიკაცია შეფერხებულია. სამოქალაქო ომის ფონზე დახმარების მობილიზება კიდევ უფრო ძნელია. ამიტომ ნანგრევებში ადამიანების ძებნას ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა ცდილობს. ტემპერატურა 41 გრადუს ცელსიუსს აღწევს. კვირას კვლავ განმეორდა მიწისძვრა, რომლის სიმძლავრე 5 მაგნიტუდა იყო. მოსახლეობა შეშინებულია. მანდალაის 1.500.000 მცხოვრებიდან უმეტესობა ღამეს ღია ცის ქვეშ ატარებს. ზოგი საერთოდ უსახლკაროდ დარჩა. მიწისძვრას მეზობელ ტაილანდში მოყვა მსხვერპლი. ბოლო ინფორმაციით დაღუპულია 18 ადამიანი.